ახლა ვარ საკრობიშიანი 4 წლის ლაზარე გუშიანის მშობელი. ჩვენ 20 წელნახევარია დაახლოებით 20 წელნახევარი რაც ვიბრძვით იმისთვის მისაღწევად რაც არის მედიკამენტების შემოტანა, რომელი მედიკამენტებიც და არა მედიკამენტი როგორც ხშირად აცხადებს ჯანდაცვის მინისტრი, რომელი მედიკამენტებიც უკვე აპრობირებულია, აღიარებულია, გავლილი აქვს ბუნებრივია როგორც ექსპერიმენტალური, ასევე კლინიკური კვლევები. შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი შანსი იმისთვის რომ გადარჩეს ბუნებრივი ეს ბავშვები, გაუხანგრძლივით მათ სიცოცხლე და მეტი უკეთესი ხარისხი ჰქონდეთ ცხოვრების. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყოველი დაკარგული დღე არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, უკმად გატარებული დღე, გულისხმობ ამაში იმას, რომ ფარმაცევტულ კომპანიებთან პირველ რიგში უნდა აწარმოოს სახელმწიფომ, კონკრეტულად ჯანდაცვის მინისტრმა მოლაპარაკება, რომ ფარმაცევტული კომპანიები ჩაერთონ ამ პროცესში, რომლებიც არ არის ჩართული. ამის ნაცვლად ჩვენ ხედავთ, რომ ჯანდაცვის სამინისტრო და ცალკეული პირები, მედია საშუალებებით, ცალკეულ მედია საშუალებებით ცდილობენ გააშალონ ფარმაცევტული კომპანიები, რაც ძალიან ცუდია ბუნებრივია. ჩვენ რამდენი ხანია უკვე 40 დღეზე მეტია ვიმყოფებით კანცელარიის წინ და ადრესატი ამ ასე ვთქვათ ჩვენი პროტესტის პირველ რიგში არის ჯანდაცვის მინისტრი. ამ შემთხვევაში აქვს ჯანდაცვის სამოსოს და კონკრეტულად მინის პერსონალურად ის პასუხისმგებლობა, რომ გადადგას თქვენი ნაბიჯები ფარმაცევტულ კომპანიებთან მოლაპარაკების გზით და უახლოეს დროში მივიღოთ მედიკამენტი, რომელიც აუცილებელია ამ ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენად.